პირველი მინდა ბატონო ნიკოლოზ, ქრისტიანი ხარ? დიახ. ბიბლია გაქვს სახლში თუ არა? ეხლა თქვენ მომისმინეთ. არა, პროსტა მაინტერესებს რამე. რა მაქვს ეხლა თქვენი ბიბლიაც მაქვს და აღმსარებელიცა ვარ და ეხლა რა ხდება ამ გადაცემაში? მესამე თუ შეიძლება პასუხი. ქუმეთი თეთრი არის თუ შავი? რა შუაში ეხლა ეს რა? ო, მაინტერესებს. ეს ტაშის პრელებით სპეციალურად მოიყვანეთ? კითხვა გაგისვი თუ შეგიძლია. რა ვერ გავიგე რას ჰერეთზე რატო არ აკეთებო გადაცემასო ხო მითხარით? ჰერეთზე და ღმერთი თეთრია თუ შავიო გეკითხებათ ადამიანი უპასუხი. ბიბლია თუ არის მითხარი თეთრი არის თუ შავი ესე იგი თქვენთვის ვახო იცით რა თქვენ იცით რა არის? თქვენ ხართ ტელევიზიის წამყვანი რომელსაც გეზიზღებათ ყველაფერი ქართული. იმიტომ რომ ვერ იტან ტრადიციულს და ეტყობა მოდაში არის ესე რომ ქართველები უნდა შეიზიზღო ქართული არ უნდა ილაპარაკო და ეს არის თქვენთვის ბატონო ნიკო, თქვენ შეგიძლიათ ილაპარაკოთ ბატონო. ეს არ არის. აი ეს ხელებს მოიქნებთ რა. ზუსტად ეს არ არის ქართული, რასაც თქვენ საუბრობთ. ზუსტად მე მივეცე ამას, მე მაყურებელს. შუა საუკუნეებში უფრო.